Magazinul meu este cea mai megobre bo, taros arhis tumrebo, taros arhis gaman cerebo, ce nu-i pope bit taros arhse, medet quen, dat quen tis, gaishle bataro, schemis mihedit, eschema am o vire internet idan, da, este gita ro gaishle ba, se temaze, oric zit midihart, n-a hotava ra informația, schetuit taro. Ezegi, hut poziția tikneba schema, razmogitantez gza, ramohteba tu ensoreba și tu gagrzelept amimartulebit slas, ramohteba tu șețulit curs, rasunda miacțiot uratreba, ședegi, rizii medicelba condet, nahut. Nahut, abama. Nahut, eti ra informația ikneba, dar o să gan, ca doterti. Ragamova, am sacmina. Visați ca interesat de tema sorigzit mi dihart. Dar cit videos bolom de mic uret mi sminet și lipa că ne poti să dăm ian visați ca interesat de sagit hin. Da vizelez rezonir de ba, es informația. Rați ca aș verde ba, dar am din mețuci, dar o să gan. Aici, ca gata ce het, da, da, vizot. Sorigzit mi dihart. Nahot. Როგორ ხედავს ტარო ამ გზას თქვენი კურსი პირველი რას მოგიტანთ ეს გზა მეორე რა მოხდება თქვენ ცხოვრებაში თუ გააგრძელებთ ამ მიმართულებით სვლას მესამე რა მოხდება თქვენ ცხოვრებაში თუ შეცვლით კურსს მეოთხე, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება, რა უნდა გაითვალისწინოთ. მეხუთე, შედეგი, რისი იმედიც შეიძლება კონდეთ. უნდა კონდეთ. პირველი, რას მოგიტანთ ეს გზა? რას მოგიტანთ ეს გზა? ნახეთ, ცოტა არ იყოს რთული გზა. Bețuiți hidze gavlas gaustitkos, rtulik za, probleme bianik za, esarit sodnis gagmave bisk za, esarit zalien djutat, djutat ragat smizan dasahulu bisk za, tkven gahvalt bolomde, autsileblat gahvalt bolomde, magram sidznelebia nandilat. Dit გამოცდილებასაც მიიღებთ. Ნახოთ, შევეკითხოთ აბა, რას მოგიტანთ ეს გზა? Თქვენი განწყობა მაინტერესებს, აი ამ გზაზე, აი ამ კურსზე, აი ამ მიმართულებით მსვლელობის დროს თქვენი განწყობა. Ეს უკვე კითხვის გარეშე შეკითხვას ვსვავ. Ამ კითხვაში არ შედის ეს შეკითხვა. Აქ ჩანს თქვენი ფიქრი და თქვენი მოლოდინი. Რომ თქვენ მიაღწევთ აუცილებლად იმ თქვენს დასახულ მიზანს. ღვთის ხელის შეწყობა ჩანს აქ. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ხართ მთლიანად მინდობილი, აი რაღაც ციტრას, ბეთს, ბეთზე ხართ მინდობილი. Ძალიან რისკიანი გზა არის. Რთული გზა, როგორც გითხარით, და აბა ნახოთ მეორეზე გადავიდეთ. Რა მოხდება თქვენ ცხოვრებაში, თუ გააგრძელებთ ამ მიმართულებით სვლას? Რა მოხდება თქვენ ცხოვრებაში? Ყველაფერი კარგი. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა. Რთული გზა, მაგრამ ნამდვილად კარგი გზა და ღვთის შეწევნა გაქვთ ამ გზასთან დაკავშირებით. ეს რომ არ ყოფილიყო თქვენი გზა, მაშინ შეგიშლიდათ სამყარო ყველანაირად ხელს. Მაგრამ სამყარო გიწყობთ ხელს. თქვენი პოზიტიური ბუნებაც ჩანს, თქვენი კარგი ხასიათი, კეთილგანწყობილი ხასიათი. აბა ვნახოთ მესამე, რა მოხდება თუ შეცვლით კურსს? Რა მოხდება თუ შეცვლით კურს? Იცით რა არის, თუ შეცვლით კურს, უბრალოდ გვერდს აულით გამარჯვებას.
რა უნდა მოხდეს სხვა? Თქვენ გელოდებათ გამარჯვება ამ გზაზე და თუ შეცვლით კურს, გვერდს აულით გამარჯვებას. Აი ეს იქნება მეტი არაფერი. Გამარჯვება კიდე ყველას გვინდა. მეოთხე. Რას უნდა მიაქციოთ ყურადღებამ? Რას უნდა მიაქციოთ ყურადღებამ? Აქ შეიძლება ითქვას, რომ თქვენი სუსტი მხარეები გამოჩნდა. Რომ დაიწყებს ადამიანი რაღაც საქმეს და მოდუნებისკენ რომ აქვს მიდრეკილება. Აი რაღაც აი ესეთი რაღაცა ჩანს თქვენი მიდრეკილება მოდუნებისკენ. სიზარმაცისკენ. ფსკერისკენ, წასვლისკენ. და ეს არის პირველი ხელისშემშლელი ფაქტორი, რომ ხელი შეგეშალოთ ამ წარმატების გზაზე სრულობაში. Არ არის გამორიცხული, რომ ხელშემშლელი ფაქტორები იყვნენ ადამიანების სახით. Ადამიანების, რომლებიც აი თვითონ არაფერს რომ არ წარმოადგენენ და სხვასაც არავერს არ წარმოადგენენ და სხვასაც რომ უშლიან ხელს, აი ესეთი ადამიანები. Რაღაცა მომენტებში ჩანს შეფერხება ამ საქმის. Და ეს არის თქვენში პრობლემა. Თქვენ გაქვთ შანსი, რომ გადახვიდეთ მეორე მხარეს. Მეორე მხარეს გამარჯვება, გამარჯვება გელოდებათ. ინტუიცია, ქვეცნობიერიც ძალიან კარგად მუშაობს თქვენ შემთხვევაში. Ნუ ხართ ჩაციკლული წარსულზე, წარსულის ფიქრებიდან გამოდით. ერთ-ერთი ფაქტორი წარუმატებლობის იქნება აი ეს. Წარსულის ფიქრები. Წარსულის დამძგუნველი ფიქრები. Მოკლედ იმისათვის, რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენ ჩანაფიქრს, გადიხართ ბეწვის ხიდზე, სამყარო ხელს იწყობთ. აი აქაც სიბრძნე ჩანს, ადამიანის სიბრძნე. ეს არის ადამიანი, რომელსაც რაღაც ერთი ცხოვრება აქვს უკვე გავლილი და საკმაო გამოცდილებები აქვს მიღებული. თქვენ წესით ყველაფერი გაქვთ უკვე ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, დაგროვილი, რაც შეგიწყობთ ხელს, რომ წარმატებას მიაღწიოთ. გარდა ერთისა, და ეს არის თქვენში პრობლემა, ეს არის დროდადრო სიზარმაცეში და ფიქრში წასვლა. ცოტა ეს შეანელებს ხოლმე პროცესს, ცოტა კი არა შეიძლება კარგადაც. მეხუთე, ეს არის შედეგი, რისი იმედით შეიძლება ქონდეთ. შედეგი. კი ბატონო, შედეგი იქნება ფრიად კარგი. თქვენ გაიმარჯვებთ. მიხვალთ აი ამ ჩანაფიქრამდე. გახვალთ ფინიში. და უკვე შემდეგ თავისუფლებას მისცემთ, რომ მოდუნდეთ. მაგრამ ეს მოდუნებაც უნდა იყოს ზომიერი. ეს არ უნდა იყოს ხანგრძლივი მოდუნება. ნახოთ ისევ და ისევ ბრძოლა მოდუნებასთან და დეპრესიაში წასვლისკენ. აბა ნახოთ. ბრძოლა მოდუნებისთვის, აა ბრძოლა მოდუნების წინააღმდეგ და აი ესე დეპრესიაში წასვლის წინააღმდეგ ბრძოლა თქვენი. ეს თუ არ დაძლიეთ, კიდევ და კიდევ გეუბნებით. ეს თუ არ დაძლიეთ, ხელი შეგეშლებათ თქვენ აი ამ გზაზე სრულობაში. როგორ ხედავს აი ამ შედეგს, რამდენად რეალურია შედეგი, კი ბატონო? ეს შედეგი არის რეალური, აბსოლუტურად რეალური. აი მინდა გაჩვენოთ გზა, კურსი, ესე იგი რაზე ვსაუბრობთ, სწორი გზით მიდიხართ, კი ბატონო, სწორი გზით მიდიხართ. თუმცა ბეწვის ხიდზე გადიხართ, მაგრამ ეს სწორი გზა. ეს არის განათლების, ეს არის შემეცნების, ეს არის ცოდნის მიღების გზა. საკუთარი თავის იმედი გაქვთ. მაგრამ როგორც ყველა ადამიანს, ახლა თქვენ რობოტი ხომ არ ხართ, არა? Და ყველა ადამიანს აქვს რაღაცა ნაკლი და აი ამ ნაკლზე უნდა იმუშაოთ, საკუთარ თავის ნაკლზე. Ანუ ეს არის დროდადრო რაღაცა წარსულის ფიქრებში ჩაძირვა, მოდუნება, შეიძლება თქვას ადვილად იღლებით, აი ეს უნდა დათრგუნოთ, ეს შეგრძნებები. რომ არ შეგეშალოთ ხელი აი ამ წარმატების გზაზე მსვლელობაში. ხო. აი, აქედან შემიძლია ეს პროგრამა მოვიღო, რომ იმუშაოს აი ამ ფორმულამ, ასე ვთქვათ.
ესე იგი, სწორი გზით მიდიხართ პროგრამა თქვენთვის, რომ თქვენ მიაღწიოთ აი ამ კურსით შიდობიანად თქვენს ჩანაფიქრს. აი ეს არის თქვენი პროგრამა. Შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ თქვენთვის არის ეს, ვინც მიყურებთ. Ვისაც გაქვთ ანალოგიური მდგომარეობა ახლა, რაღაც არჩეული გაქვთ თქვენი კურსი და მიდიხართ აი ამ კურსით, თუმცა სიძნელეებით, მაგრამ მაინც მიდიხართ. Periodulat ki gaut, ცოტა ისეთი ჩაშვების მომენტები, მოდუნების მომენტები, დაღლილობის მომენტები. Მაგრამ დაძლიეთ რამენაირად, თუ გინდათ რომ მიაღწიოთ დროულად აი ამ ჩანაფიქრს. Აი ესეთი იყო ეს ინფორმაცია, რომელიც მოგვაწოდა ტარო ამ სქემის მიხედვით. Სწორი გზით მიდიხართ, როგორ ხედავს ტარო თქვენს მიერ არჩეულ კურსს. Ai ესეთი, ესეთი ინფორმაცია იყო, ესე ხედავს თქვენს არჩეულ კურსს, რამდენთან ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები და სცენარისტები, ისე თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი და სცენარისტი და თქვენი კურსი გამართლებს. Გადიხართ ბოლოში და თქვენ გამარჯვებული გამოხვალთ. Გამარჯვებული რო გამოხვალთ, აი ეს არის. Აი ეს არის პასუხი, აი ეს სამი განსაკუთრებით, ნახეთ. Აი ეს თქვენთვის ამოვიდა ეს ამ ინფორმაციაში. ნახეთ. ნახეთ, შეხედეთ როგორ ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. აი. ემოციური, რაღაც ძალიან დიდი სიხარული. ეს შეიძლება იყოს დაკავშირებული, რომ იცოდეთ პირად საკითხებთანაც. კარიერა, ბიზნესი, ყველაფერი, ყველაფერი, რასაც მოიაზრება. აი, თქვათ გამარჯვება, ეს კურსი, ეს ბეწვის ხიდზე გავლა. რთული გზის გავლა. ყველაფერთან მოიაზრება, რაც მაგალითად პრობლემაა დღეს თქვენთვის. როგორც იტყვიან, აი ცხოვრების გეგმა, რაც გაქვთ დაგეგმილი, აი ესე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ 599577243, ვიმეორებ 599577243, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ უკვე გეცოდინებათ, როდის როგორ მოიქცეთ, რანაბიჯები გადადგათ. აი ესე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შაბათამდე.